Sandpointi და Dexus-ი, თაღლითური სქემა და მითვისებული მილიონები. მოხდა ანთანხების კალდის ალავენს გასავლის მოდელების გაწერა. დასედავება გამოძიება სამშენებლო კომპანიების დამფუძნებლებს. მე რომ ყოფილიყავი თაღლითი, Dexus მართვაში არ გადავცემდი 94 მილიონ 215 დოლარის ქონება. ვითანამშრომლებ ყველა იმ ეპიზოდთან დაკავშირებით, რომელიც არის გამოძიების ინტერესებში. და ემუქრება თუ არა ბრალდებულებს 11-წლიანი პატიმრობა. Tractorii scandaluri sacme de ახალგაზრდა juristebis kitchobi. Moipova tu ara gamozebam sasuroli chvenebebis zetsoli shedegat. Am zetsoli shedegat, me vizakhodeb da igiosolis ar qopila. Am samitze ganisazrobo partneri kvernebis evropuli perspektiva. Shekhvedra Vilniusi samidamde 4 tvit adre da mzadeba konferentsiistvis. Rogor afaseps evrokomisari Stefan Pule tsina saarchevno periodsa da premieris mimartvas. Მივესალმები ამ დეკლარაციას, რომელიც ფიქრობ, რომ სწორი ტონის მომცემია საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. Მოგესალმებით დღის მნიშვნელოვანი ამბებით ეთერში აქრონიკა 20 საათზე ნუსა კოპალიანთან და სოსო გაცდაძესთან ერთად. Საღამო მშვიდობისა. დანაშაულებრივი სქემა და მითვისებული 11 მილიონ ლარზე მეტი გამოძიება კომპანია Centpoint-ის დამფუძნებლებს თაღლითობასა და თანხის უკანონო მითვისებაში ადანაშაულებს. ვახტანგ ქრჩეულიშვილი კი მიიჩნევს, რომ მის მეუღლეს მრეწველობისა და მშენებლობის განვითარებისთვის ჯილდო ეკუთვნის. Დღეს ვერუსუდან კერვალიშვილისა და მაია ქრჩეულიშვილის დაპატიმრების მოთხოვნით მთავარ პროკურატურასთან აქცია გამართეს Centpoint-ის საქმეში დაზარალებულმა პირებმა. Ინციდენტი მოხდა კომპანიის მთავარ ოფისშიც. გახმაურებული საქმის დეტალებს თამარ ჩიხლაძე გაეცნო. Centpoint-ის ოფისში მისულმა დაზარალებულმა ვახტანგ ქრჩეულიშვილი მხოლოდ სიტყვიერი დაპირისპირებით დააზარალა. Ჩემი ხოლება დამიბრუნეთ რა. Ქონების დაბრუნებას ოჯახს მევალეებთან ერთად უკვე პროკურატურაც თხოვს. ოფისში მისული მოულოდნელი სტუმრისთვის პასუხი არ გაუციათ, თუმცა ვახტანგ ქრჩეულიშვილს მანამდე თავად ჰქონდა თხოვნა მეუღლის ნაცვლად. სასჯელის მაგივრად ჯილდო მრეწველობის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის. Დამნაშავე კი არის, კი არა, მაია არის დასაჯილდოებელი, თუკი საერთოდ არსებობს მრეწველობის, წარმოების, მშენებლობის სფეროში უმაღლესი ჯილდო ეკუთვნის მაიას. დათმობა არის უბრალოდ ეს პროკურატურის მხრიდან იმ ადამიანებზე, რომელიც დაფიცვებს აწყობდნენ, საპროტესტო აქციებს აწყობდნენ რუსეთის და მაის პორტრეტებს წვავდნენ. რაღაც საზოგადოება ეს ერთი ნაწილი ასეთია. ჩვენ კი არა, უწმინდესის წინააღმდეგ დარბოდა ხალხი ლოზუნგებით. Დაზარალებულთა ლოზუნგები Centpoint-ის წინააღმდეგ წლების განმავლობაში უშედეგო იყო. დღეს პროკურატურა მედიას ვრცელი თაღლითური სქემა წარუდგინა. გამოძიების მტკიცებით მაია ქრჩეულიშვილსა და რუსუდან კერვალიშვილს ერთდროულად 11 მილიონ ლარზე მეტი აქვთ უკანონოდ მითვისებული. Схема მრავალფეროვანია. Корпусებში არსებობდა სპეციალურად მონიშნული ფართი, საიდანაც თანხა არა მშენებლობაზე, არამედ მფლობელთა პირად ანგარიშზე ირიცხებოდა. Ამ ქმედების გამო კომპანიამ, რომელსაც დიდ მოგებაზე გასვლა შეეძლო, დიდი ზარალი ნახა. Ჯამში ამხანაგობა 88 მიერ მენაშენთა მიერ გადახდილი თანხებიდან, რაც განკუთვნილი იყო ამხანაგობის ბინათმშენებლობისათვის და რომელიც უნდა დასრულებულიყო 2007 წელს, მაია ქრჩეულიშვილმა და რუსუდან კერვალიშვილმა უკანონოდ სხვადასხვა გზებით მიისაკუთრეს 11 მილიონზე მეტი ლარი, რის გამოც შეუძლებელი გახდა ამხანაგობის წევრთათვის განკუთვნილი სახლის მშენებლობა. მაია ქრჩეულიშვილმა და რუსუდან კერვალიშვილმა თავიდანვე წინასწარ მონიშნეს კონკრეტული ფაქტები. Გასაგები ფაქტები, რომელსაც დაერქვა ელექტროდებული ენერგი ფაქტები. ენერგი ფაქტი გულისხმობდა მაია და რუსუდანის წინასწარ მონიშნულ ფაქტებს და აღნიშნული ფაქტების გაყიდვიდან შემოსული თანხები პირდაპირ გადაეცემოდა მათ და ეს თანხები არ გამოიყენებოდა მშენებლობის დასაფინანსებლად. Прокуратурის არგუმენტები საკმარისი არ არის ბრალდებულებისთვის. ბიზნეს პარტნიორი დებიდან ერთ-ერთი პოლიტიკურ მოტივს გამორიცხავს, მეორეს კი პრემიერის განცხადება ახსენდება, რომელმაც პროკურატურას წინასაარჩენოდ მსგავსი ქმედებებისგან თავის შეკავება ურჩია. იმდენი ხანია მიდის ძიება, რომ ვერაფრით ვერ ვიტყვი, რომ ეს რამე პოლიტიკურს უკავშირდება, უბრალოდ იმდენი საჩივარი იყო შეტანილი, რომ წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ უნდა მიექცია ცხადია პროკურატურას ყურადღება, მაგრამ უამრავ ეპიზოდში, რომელიც მე წავიკითხე,
bolomde chemi poziția arițian da chem advocatan ertat da vakt fixirebt tavis tavatsxadia vitanamshrovleb qela im epizodtan dakavshirebit romelis aris gamoziebis interesebshi da rats ikneba sasargeblo adamianebistvis romelta interesebs itvalistinebs am shemtkhovashi tsardgenili brad ertaderti gamipirda ro es mokhta im gantskhadebis shemdeg romelis gaaketa Justiției ministrului, da, patonma premierma, rațitualist în nedavnișul perioad, și în asarcenul moțemul perioad, și ca im danașaul esegi, etroba, armut generalis esetiro, danașaul și saba misie, ca să putrebulim după mare obisa. Bravo, Gordian, s-a cmistet alepcer arit noben advocatebi, dar și smhare, ah, cotronistie, bat giraus, ansrulat gata, și suplebas moitros. Poziția s-a fixat, s-a arniștat, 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 s-a Art picroba mazerom, tot acum te gonizezi bisahit, patim robas moi tchoven. Bine, guinda, da, dar ce ar fi da? Rol de bule bistuș zoret. At imroba moi tchovest gres procuratura stan şecrebul ma dazara le bule ma. Rogurz gair cu asis clis amartlis codexis. Is muhle birom litatir ce ulișulebse bralit arud gines amnisti rebulia. Tumza mis asa mokme de blat zoret amadamiene bistahmo ba asa giro. Dazara le bule bist romotat şuidit lis gan malo bashi kamartuli. Uela acția tamot xomne bzet uela pasuki axot. Ara nairi girau, vitxot bat imrobas. Chuen sasamatos tanats gaumartat akciebs. Şuidit zeli xalqs masxat igdebdnen. Chuen mobinadre qvas, kiboti davadebuliqo, kalma 5000 sxova, kalbatorustar cheulishvis. Ro tsamlis puli mametsi saxli ar mindav da 5000 armis ertveshi kali gardaitsvala. Xachos puli ara mako, kalbatomosta aktsia ro gaumartes xachoebi miutanet parlamenta da. Am xalqis tsodva. Aram goniaro este cei iaros. Dremandeli ședegit, zanie nu pacopilo, vari mitorum, tavari șemoc medi, am tagalituri schemisa, am finanțuri, piramidisa, este ugare gamova, dar este vise gagrdele, sim sa cum e anobaz rasa gagrdele, da. Vahta, ce ulișul e să-ți da, mi s-o geahur clazem, triana, colia, julia, colis, da. Copilul tânăr gundelistuies bralis să ne bat restabilisis mermația pasă. Am usăval gămozie bismunda ecosistem, ședegi dădges, anu ischalchi vins bine pselo de vada vins. Ichtis puls în bine bistuș romelic unde așteptes, tac ma copildes. Acțiun gaum dinare me imediat o prom procuratura camui dieps imas rom daședegi ikneba is rom sakme gagdzeldes da argacerdes. Dar Israel, procuratorul Smedeva, a fost sababi, imisat Israel, eshalhi, tarces, ise ubinaut. Companiis cone baromelit momxmarebels danap irebis shesrulebas tavazobda dges daqadagebulia. Mat ki vinc dap irebebi magal kharisxsa da dabal fasebze daijera, amjerat ara binis dasrulebis, ara met sasamartlos lodini utsvt. Dexus este de centru pentru istorie a neurtirii, dar va da zi adregați cu telecontracte. Compania Dexus mă dat rebulim șeneblo, bizdastrule, bisval de buleba, orieta sat cel saigon. Ramdenime milioane ani davalie nebisim cone centru pentru oric urit adregați arsebul Dexus gada e ceromis. Etertii damput nebelit zdresta ca pe buleda, ca se cutrebi didio de nobistan hismitui se bistui stert metriani patim roba e mucreba. Ori companii sacmie nobișe sa rebeleman ciugoșul imogi robat. Nu uite trupul, din verga muvat, tu ar gada veți, ძალიან მაღალ პროფესიონალებს ქართვაში ქონება. Magal profesionalebs, rcheudishulebma Centrpointis udzrav-modzravi koneba 2010 წლის სექტემბერში გადასცეს. Dexus-მა აიღო ვალდებულება, რომ Centrpointis მიერ დაწყებულ მშენებლობებს დაასრულებდა. Რამდენიმე მილიონიანი დავალიანების მქონე კომპანია ორი კვირით ადრე დაარსებულმა Dexus-მა სრულად გადაიბარა. ჩვენ ვიღებთ პასუხის გულობას, ყველა იმ მობინადრეს, ვისაც ბინა აქვს შეძენილი ამ კომერციული ფართი. Centrpoint grupis romilime proiectchi chuno qola am proiectsa vashine da miigves es mosakhleoba pinebs Dexus-is mosulis shemdeg absoluturad astronomiur tankhebze tsavida akhlidan laparake
მომხმარებელთა გაღიზიანება დექსუსის ახალმა ხელშეკრულებამ მალევე გამოიწვია. დოკუმენტში ეწერა, რომ ბინების მიღების სანაცვლოდ მათ გათვალისწინებული თანხის გარდა დამატებითი ღირებულების გადასახადიც უნდა გადაეხადათ. ზოგიერთ გვაქვს ამ სახლის მშენებლობისთვის, იმას უნდა დაემატოს 18% დღგ და პლუს კიდევ ხარჯია ის, რომ ჩვენთვის თუნა ჩაებარებინათ თეთრი კორპუსი, გვაბარებენ შავ კორპუსს. უკმაყოფილებას გახშირებული აქციები მოყვა ხაჭო რუსუდანს. ეს პროტესტის ერთ-ერთი დღეა. რუსთაველზე შეკრებილებს პრეტენზიები ცენტრპოინტის გარდა უკვე დექსუსთანაც აქვთ. აღარ სასამართლო არაფერი აღარ არსებობს, ხალხო რა არის ეგ? დექსუსი. Ერთი სიტყვით რო ვთქვა, უთოფო ყაჩაღები არიან. მე რომ ყოფილიყავი თაღლითი, დექსუს მართვაში არ გადავცემდი 94 მილიონ 215 დოლარის ქონებას. რა თანხის ქონება გადაეცა დექსუს? ამ კითხვაზე პასუხი კომპანიების ხელმძღვანელების მხრიდან ურთიერთბრალდებების მიზეზი უკვე არაერთხელ გახდა. დექსუსისა და ცენტრპოინტის დაპირისპირება კი გასული წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ იწყება. მე მქონდა ჩემი დეველოპერული აზრები, დექსუს თავის ფინანსური აზრები. აზრები არ დაემთხვა. კონტრაქტი 2013 წლის მარტში ვადაზე ადრე წყდება. დღეს ვახტანგ ჩეუდიშვილი ამბობს, რომ წინა ხელისუფლებამ დექსუსის თანხების საარჩევნო მიზნებისათვის გამოიყენა. დექსუსმა ხელი მოაწერა საოცარ თქვა, მაგალითად ბათუმის მერიასთან მოაწერა ხელი დექსუსმა და 7 მილიონი ვალი აღიარა, 7 მილიონი ნახევარი ლარი, როდესაც რეალური ვალი 3 მილიონს არ ცილდებოდა. მე პირდაპირ ჩემს პირად ასგეთოთ, რომ ეს ყველა თანხები საარჩევნოდ იყო გამოყოფილი, დექსუსი იყო ესე იგი ფულის გარეცხვის ბანკანა. აბსოლუტურად გაუგებარია ჩემთვის, თუ რატო შეიძლება იყოს დექსუსის ერთ-ერთი დამფუძნებელი ივანე ცაგურიას მათ საერთოდ რალის წაბენება. მეორეს მხრივ, რასაც ედავებიან ბატონ ივანეს, ედავებიან დახმარებაში, ქონების მითვისებაში, დახმარებაში. მაგრამ იმ ადამიანებს, რომელთაც აბრალებენ ქონების მითვისებას, დღეს გარეთარიებ და განცხადებებს აკეთებენ, ხო ივანე ცაგურია, რომელმაც ვითომ და მიეხმარა და წინასწარი პატიმრების საკანში ხორხობა დღეს. კომპანია დექსუსის სამი დამფუძნებლიდან ერთი დაკავებულია ივანე ცაგურიას განსაკუთრებით დიდი ოდენობის თანხების მითვისებაში დახმარებას ედავებიან. 11 მილიონის მითვისების საქმეზე მას 11 წლიანი პატიმრობა ემუქრება. თავი პროკურორის მისამართით პოლიტიკური განცხადებები გრძელდება. მიხელ სააკაშვილი არჩილ გველაშვილის თანამდებობიდან გადაყენებას ითხოვს. ქვეყნის პირველი პირის კრიტიკა ვლადიმერ ბედუკაძის პასუხისმგებლობისგან გათავისუფლების შესახებ თავი პროკურორის გადაწყვეტილებას მოყვა. პრეზიდენტის განცხადებას პასუხობენ საკანონმდებლო ორგანოში. იმან შეიწყალა განთავისუფლება პასუხისმგებლობისგან, ამა დაგმეს და მე ყველაფერი ჩაოლებროდ გაგზავნა. ვითომ არაფერი. ამიტომ კიდევ ერთხელ კატეგორიულად თხოვს საქართველოს მთავრობას იმის გამო, რომ მთავარმა პროკურორმა დაარღვია სამართლის უზენაესობის მთავარი პრინციპები. დაუყოვნებლივ წარმოადგინო მთავარი პროკურორი კონსტიტუციით და კანონით გამომდინარე უფლებამოსილების პარაგრაფში გასათავისუფლებლად და მე ამ უშუალოდ დავყოლებ დღესვე. თუ ამას არ გააკეთებენ, ეს ნიშნავს, რომ მთელი ეს აღშფოთება, შეშფოთება, იმის გაწყვეტილებით იყო სრული თვალთმაქცობა და ჩვენ საქმე გვაქვს ძალიან ბინძურ თამაშთან, რომლის ერთადერთი მიზანია ქართული საზოგადოების გასულელება და ცეცხლომის შეყვარება. გვილაშვილის გადაწყვეტილება სწორი იყო თუ არასწორი, ამის თაობაზე ბევრი ითქვა. რაც შეეხება მიხელ სააკაშვილის კომენტარებს, ამაზე კომენტარებს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ დიდი ხანია აღარ ექვემდებარება კომენტარებს. პრეზიდენტს მე ვეტყოდი, იღებს თუ არა პასუხისმგებლობას სურა ადეიშვილის ქმედებებზე ამ ქვეყანაში, ზოდელავას ქმედებებზე, მურთა ზოდელავას, რომელიც ამჟამად ძებნაშია, გნებავთ იგივე მერაბიშვილის ქმედებებზე, იღებს თუ არა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას, რომ მის გუნდში იყვნენ მინისტრები, იყვნენ პროკურორები, რომლებიც პირდაპირ მფარველობდნენ ამ ქვეყანაში ძალადობრივ სისტემას. შესაბამისად ძალიან უადგილოა ამ შემთხვევაში პრეზიდენტი ეს ასეთი განცხადებები. მე დარწმუნებული ვარ, რომ არჩილ კბილაშვილი თავის მოვალეობებს თავს ართმევს და გაართმევს. თუ იქნება მისი გათავისუფლების საფუძველი, ამაში პრეზიდენტის მითითება ნამდვილად არ ჭირდება. ლოგიკურია აბსოლუტურად პრეზიდენტის განცხადება, რომ ასეთი შეუსაბამობის შემთხვევაში პრემიერს, გუნდის უმრავლესობას და მთავარ პროკურორს შორის და მთავარი პროკურორის ქმედებებში საერთო ევროპული უნივერსალური სამართლებრივი პრინციპების აი ესეთი იგნორირების მაგალითი არის დაუშვებელი, მაშინ რა არის აბა სხვა ლოგიკური დასკვნა, თუ არა ის, რომ ასეთი ადამიანი უნდა გადააყენო.
Ecrito de buli tractore biscandaluri sacme de ahalgazde euriste biscuit, hobby mamuga Ivania de tertiero mulțat brali sacam tipul scutnili tanhis gaplanguașie deba. Opili ministris David Kirolizis claseli pirul maista gaveste oriblis gireo sanat slodgata visuples. Treski saie sopișimi uide de ganet hadarom. Odzdesam guardiani cioneba gamuzebam zec olitmiro, Kirolizis inarm de kimt kitse bule bepstrovnen. Espiroli შემთხვევა არ არის, როცა საქმეში ბრალდებულები პროკურატურას ცეცოლაში ადანაშაულებენ. Ადრე ბრალდებების ადრესატი პროკურორი შოთა რიჟარმაძე იყო, დღეს კი გიორგი დავითაშვილია. Რაპასუხი აქვს კბილაშვილის უწყებას და ყოფილ მინისტრს, რომელიც დღეს ხანგრძლივი პაუზის შემდეგ საქმის დროულ გამოძიებას ითხოვს. Tractorebis scandalur sakmes akhali mtavrobis chinovnikebis masobrivat dakaveba da soplis meurneobis ministris David Kirvalidzis gadadgoma mokhva. Kirvalidze gadadgomis shemdeg dges pirvel sajaro gantskhadebas aketebs. Mizezat ki impakt sasakhelebs ro miukerzoebeli da damoukidebeli gamoziebis mimart ukve echobi gauchnda. Me mimartav tkhovnit general prokurors baton Arshil Kubilashvilis da shinagan sakmeta ministris baton Irakli Gharibashvilis rom rats sheleba strafat სამართლიანი და სამართლებრივად ეს საკითხი იქნება გამოძიებული, რაც პირველ რიგში ჩვენი ყველას ინტერესებში შედის და ჩვენი ღირსების საქმეა. Ამასთანავე ეს საქმე მთლიანად იქნება დასრულებული დროზე. Მოგეხსენებათ, რომ ხუთი ადამიანი კიდევ, პროფესორები და დოქტორები, წინასწარი პატიმრობის ფორმით იხდიან დღემდე საჯილს. Dacăvebulta sakmis ძიება უკვე ორი თვია მიმდინარეობ, sakmis monitorings ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია უწევს. Kirvalidzis გარდა ძიების პროცესის მიმართ შეკითხვები საიას თავმჯდომარესაც აქვს. Sakme ეხება სოფლის მეურნეობის სამინისტროს იმ გახმაურებულ sakmes, რომელიც თავიდანვე უამრავ კითხვის ნიშნებს ბადებდა. Ვიცით თქვენ, რომ რამოდენიმე ადამიანია დაკავებული და როგორც დაკავებულთა ადვოკატები თავიდანვე აღნიშნავდნენ, საქმეში იყო სერიოზული დარღვევები და ჯერჯერობით საქმე სწორი მიმართულებით არ მიდის. David Kirvalidzis და კახა კოჟორიძის ეჭვების საფუძველი დღეს მამუკა ივანაიძის საჯაროდ გაკეთებული განცხადებებია. Ივანაიძე ერთ-ერთია იმ დაკავებულთა შორის, რომელსაც ბრალი სახელმწიფოს კუთვნილი განსაკუთრებით დიდი ოდენობის თანხების გაფლანგვაში ედება. Ყოფილი მინისტრის David Kirvalidzis კლასელი 1 მაისს დააკავეს და 2 ივლისს გირაოს 10000 ლარის სანაცვლოდ გაათავისუფლეს. დღეს ის საიას ოფისში მივიდა და განაცხადა, რომ 23 გვერდიანი ჩვენება მისგან გამოძიებამ ზეწოლით მიიღო. Აცხადებს, რომ მას David Kirvalidzis წინააღმდეგ ჩვენების მიცემასაც წაიძულებდნენ. Ყო ყველანაირი ფორმა ის რაც იყო მე მაქე, ეს არის 4 საათის განმავლობაში ყველაფრის მოიყო შეგინება, იყო ის ყველა ფორმა, რომელიც ბატონმა გახამისა, რომ ამაზე ჩანაწერებიც არის. დაკავების დროს მოდულის შენობაში მასზე რამოდენიმე ადამიანი ახდენდა ზეწოლას რა ფორმებით, აგინებდნენ უშერისტყვებით, იარაღს უტენავდნენ თავთან და ეუბნებოდნენ, რომ თუ შენ ეხლა არ მისცემ დავით კირვალიძის წინააღმდეგ ჩვენებას, მოკლედ მოგიწევს ძალიან დიდი ხნით ციხეში ყოფნა. Mamuka Ivanaidze დღეს მის მიერ ღიად გაკეთებული განცხადების მოტივად იმ ფაქტსაც ასახელებს, რომ მისი ჩვენების საფუძველზე გამოძიებამ კონსტანტინე ხუცაიძე დააკავა. Სოფლის მეურნეობის სამინისტროს ერთ-ერთი დეპარტამენტის უფროს სასამართლომ დღეს აღმკვეთ ღონისძიებად 20000 ლარი გირაოს სახით შეუფარდა. ახორციელებდა თუ არა პროკურატურა ზეწოლას. საიას საეჭვოდ ის ფაქტი მიაჩნია, რომ ბრალდებულმა მოულოდნელად უარი განაცხადა ადვოკატ სოსო ბარათაშვილის მომსახურებაზე და სახაზინო ადვოკატი მოითხოვა. Advocatul Soso Baratashvili აცხადებს, რომ Ivanaidzis საჯარო განცხადებას პროკურატურიდან დღეს რეაქცია მოჰყვა. Ის საგამოძიებო ორგანოში დაიბარეს, თუმცა მოულოდნელად დანიშნული აუდიენცია გააუქმეს. Არანაირ მტკიცებულებებს ის არ ეხუთობა. Ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც მათ ჩაატარეს წინასწარი გამოძიების პროცესში, გაყალბებულია პირდაპირ შემიძლია თქვა, პირდაპირ შემიძლია თქვა, ვის მიერ არის გაყალბებული გამოძიებლებისა და საფხარეულის ექსპერტიზის ერთ-ერთი თანამშრომლის მიერ. Ჩვენ გვაქვს ჩატარებული ალტერნატიული ექსპერტიზა მოცემულ საკითხზე, არ საქართველოსშიც და უცხოეთშიც, მაგრამ ამ ექსპერტიზის წარდგენის საშუალება არ გვეძლება დღესდღეობით. Ბრალდება დაკავებულებს მილიონზე მეტი ლარის გაფლანგვას ედავება. Ანუ გამოძიების ვერსიით შეთავაზებულ ერთ და იგივე მონაცემების თურქულ და ევროპულ ტრაქტორებს შორის სამინისტრომ ევროპულ ტექნიკას უპირატესობა მიანიჭა. დაცვის მხარის მტკიცებით სპეციალურმა კომისიამ არჩევანი უკეთეს ხარისხზე გააკეთა. დამოუკიდებელი იურისტების განცხადებითაც საქმეში არ ჩანს დანაშაულის მოტივი. მათი მტკიცებით ბრალდებულებს ამ გადაწყვეტილებით სარგებელი არ მიუღიათ.
Dacă spăcare tău da pierdut, apicșirem de imediat probabil de bază arcunde daneșaul. Și când s-a zgrulit motivii, da un copil cu auzit lăt, măsămul daneșaul. Și răsăz probabil de bază aneps, pierdă pieri gânzra, xoda angare beti motivii. Sora dăm ceva nebăși, citeba, o coi angare beti motivii, da pierdă pieri gânzra, cu nici nebi, răz cuazlos. Viuar audat pro procuratoram. Sora dimitam movit xovat, zine zdar gămut zebi suadis găham zliu barom sac mezem muhtarigo. Da mate beti mșcăuzit, beti spicer bună beti chartua, mșcăuzit beti metode beti mapoveșem tuș. Ესპირველი შემთხვევა არ არის, როცა ტრაქტორების საქმეში ბრალდებულები გამოძიების მხრიდან ზეწოლაზე საუბრობენ. Არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები სასჯელთაღსრულების სამინისტროს თანამშრომლების მხრიდან არასწორი ჩარევის ფაქტებზეც მიუთითებენ. Ადრესაიამ ერთ-ერთი ბრალდებულის ომარ თედორაძის ჩვენებაც გაავრცელა. Პროკურატურამ დღევანდელ ბრალდებებს კი ოფიციალური განცხადების გავრცელებით უპასუხა და განაცხადა, რომ შექმნილია საგამოძიებო ჯგუფი და ინფორმაციის დადასტურების შემთხვევაში მიღებული იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება. Ფაქტს იუსტიციის მინისტრი Tiatul Lukian este maureba. Is braude pe virat drezbat on Ivaniadzis Mhridanga Isma, unde se izzaulos, im ten inspecțiam romelic, șekna tarma procuratura, romelic ali stamul ghide beli justiciis ministri sada nebismiri politicosiscan, de gamom din areops ima halic anonidan romelic sa puțozec justiciis ministri agaris gen procurori. Tractorebis sakmestan dakavshirebit soplis meurneobis saministro sul 9 magalchinosania dakavebuli. Am droistvis girao sanatslot mkholot 3 matkani. Teo Urushadze, Besik Tetvadze da Mamuka Ivanaidze arian gatavisuprebulebi. Planșeturi computerebis shebosra algoritmiskan autosatransporto sashualebebis satdari gonatsilebis sakartvelos postiskan sichkari sazomiraderebi Magic Company-skan. Auditis samsakhuli shinagan sakveda saministros mier ara ekonomiurat gakharjuli tankhebis shesakheb informatsias avtseleps. Saubaria Orietes Tertmet Orietes Tormet Lepșiuț, Gabismir, producții ședene de Sarto Jam și Samnis Rosmir Dahar Julia, milioane hevar larzemedi. Auditi Samsa Hurșigan, Mardavandro, producția concretului Pirisgan, Pasna Mati Ceidines, Sakmeugă Gadeța Procuratura. Orietas 11 წლის ნოემბერში ვანო მერაბიშულმა შპს ალგორითმისგან 5000 ცალი პლანშეტური კომპიუტერი იყიდა. Ახლა კი პროკურატურა თანხების გახარჯვაზე გამოძიებას იწყებს. Აუდიტის დასკვნის მიხედვით 2011-2012 წლებში შინაგან საქმეთა სამინისტრომ ერთპირთან მოლაპარაკების გზით ალგორითმისგან, რომელიც გიორგი კორახაშვილს ეკუთვნის, საერთო ჯამში 7000 ცალი პლანშეტური კომპიუტერი შეიძინა და ისიც 30%-იანი ფასნამატით. Samisrom შეისყიდა 5000 ცალი პლანშეტური კომპიუტერი 2.775.000 ლარად. Ასევე 2012 წლის იანვარში ტენდერის საშუალებით 2012 წელს სამინისტრომ შეისყიდა 2000 ცალი პლანშეტური კომპიუტერი უკვე 1.100.000 ლარად. Აღნიშნული შეზღუდვების შედეგად სამინისტრომ შპს ალგორითმს აუნაზღაურა ფასნამატის სახით 7.59.000 ლარი. Dar cu atuare canoni ŠPS algoritma cronica Gheorghi Korakhashvilis verda ukavshirda. Algoritmis mplobeli Vano Merabishvilis megobaria. Qopili shinagan sakmeta ministri mis sakhshi tskhovrobda. Merabishvilis dakavebis shemdeg soret Gheorghi Korakhashvilis sakhli gachkhikes. Algoritmis karkhnis tumari sakartvelos prezidentits iqo, sadats mas siakhlebs tavat Korakhashvili atsnobda. Acolo îți trebuie programul uzurilor copii, dar gădis zârlean umaglese donis testele băs, specialul testele să tăcibor. Auditi samsakhuris dasqnashi aseve saubaria 2012 წლის ივლისში საქართველოს პოსტისგან ავტოსატრანსპორტო საშუალების სათადარიგო ნაწილების შესყიდვაზე, რომელზეც სამინისტრომ 360.000 ლარი ზედმეტი გადაიხადა. Ქრონიკის ინფორმაციით მოლაპარაკებებს ლევან სანაძე ახორციელებდა, რომელიც მოგვიანებით შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი გახდა. ჩეპოს საქართველოს პოსტისგან შეისყიდა 981.000 ლარად ავტოსატრანსპორტო საშუალებების სათადარიგო ნაწილები. Საქართველოს პოსტისგან წარმოდგენილი ინფორმაციით გაირკვა, რომ აღნიშნული შესყიდვა განხორციელდა 50%-იანი ფასნამატით, რაც წარმოადგენს არარეალურად მაღალ საპროცენტო განაკვეთს. 541.800 ლარი ზედმეტი გადაიხადა შინაგან საქმეთა სამინისტრომ სიჩქარის საზომ რადარებში, რომელიც ჩპს Magic Company-სგან იყიდა. ქრისტინე გამყველიძემ პირად საუბარში განაცხადა, რომ ყველა ხელშეკრულება კანონის სრული დაცვით გაფორმდა, თუცა ის გამოძიების შედეგებს ელოდება. სახელმწიფო აუდიტის მასალებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ არაეკონომიურად 1.660.480 ლარი დახარჯა. ქრონიკის ინფორმაციით დოკუმენტებს ვანო მერაბიშვილის გარდა შესყიდვების ყოფილი უფროსი ზვიად პაპიძე აწერდა ხელს. Საქმის მასალები უკვე გადაეცა პროკურატურას. Დაუმძიმდება თუ არა ბრალი ამ საქმეზე შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრს. Ეს მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც საგამოძიებო უწყება აუდიტის სამსახურის მასალებზე დასკვნას გამოაქვეყნებს.
Vilniusi summit ikneba istoriuli amis shesakhebi dzinebonis shuma Stepan Pulestan ertad gamartul press konferentsiaze ganatskhada. Premier-ministrma Evrokomisari samushao lanchze miizvia, ris shemdegats ukve jurnalistebis kitkhvebs upasukhes. Mkhareba kmaqopileba gamotkves sakartvelosa da Evrokavshirs shoris asotsirebis shesakheb shetakhmebaze molaparekebebis dasrulebis gamo. Pules ganatskhadebit ki es kidev erti tsin gadadgmuli nabijia Evropisken. Shegakhsnebt Batumis saertashoriso konferentsias masbinzlobs sakhotsodebit sakartvelos evropuli gza, romolsats Bulgaretis Estonetisa da Slovakatis sagareo sakmeta ministrebits daestrebian. Მოლაპარაკებებზე საუბარი იყო საქართველოს ევროკავშირთან ასოცირებაზე, კერძოდ ეკონომიკურ ინტეგრაციაზე. Ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ შევაჯამებთ და პარაფირებას გაუგეთებთ ამ შეთანხმებას ვილნიუსის სამიტზე. Ეს შეთანხმება ითვალისწინებს მჭიდრო პოლიტიკურ ასოცირებას და ეკონომიკურ ინტეგრაციას ევროკავშირთან, თანაც საქართველოს მოქალაქეებისთვის მრავალი სარგებლის გათვალისწინებით. ვილნიუსის სამიტის მოახლოება გადამწყვეტი მომენტია იმ დროს, როდესაც საქართველოსგან ველით მყარ გადაწყვეტილებას ევროპაში ინტეგრაციის თვალსაზრისით. პრემიერ-მინისტრს კიდევ იმ პრინციპების მნიშვნელობაზე ვესაუბრე, რომელიც Democratul ღირებულებებზეა დამყარებული. Am summit-ზე განისაზრდა პარტნიორი ქვეყნების ევროპული პერსპექტივა და საქართველოს შემთხვევაში პარაფირებული იქნება ასოცირებისა და მისი ნაწილის ღრმა და პოლისმოცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება. Მინდა ვისარგებლო შემთხვევით და აღნიშნო ევროკავშირისა და პირადად ბატონ ფულეს დიდი ძალისხმევა, რომელიც მიმართულია ჩვენს რეგიონში დემოკრატიის განვითარების მხარდასაჭერად. Ეჭვი არ მეპარება, რომ საპრეზიდენტო არჩევნები ჩაივლის ისევე დემოკრატიულად, როგორც საპარლამენტო 2013 წლის არჩევნები იყო ერთ-ერთი მთავარი თემა შტეფან ფულესა და ბიძნე ივანიშვილის საერთო ბლიპრას კონფერენციაზე. პრემიერ ივანიშვილის განცხადებით კი გიორგი მარგველაშვილს მართალია უფლება აქვს მინისტრის პოსტი შეინარჩუნოს, მაგრამ ის თანამდებობას რამდენიმე დღეში დატოვებს და წინა საარჩევნო კამპანიას შეუდგება. Ნებისმიერი საპარლამენტო არჩევნები მნიშვნელოვანია ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის. Ბოლო საპარლამენტო არჩევნები საქართველოში იყო ნამდვილად თავისუფალი, თუმცა ასევე პროცესი, რომელიც არჩევნების შემდეგ ქვეყანაში ვითარდება, ასევე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. Მე ვაკვირდებოდი საქართველოში არჩევნების პროცესს და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მთავრობა არჩევნების შედეგად შეიცვალა. ვიმედოვნებ, რომ საპრეზიდენტო არჩევნებიც საქართველოს დემოკრატიულობის მანდატის დადასტურება იქნება. ნება მიბოძეთ კიდევ ერთხელ აღნიშნო პრემიერ ministro თქვენი ბოლო მიმართვა ისეთ მნიშვნელოვან მოვლენაზე როგორიცაა მომავალი საპრეზიდენტო არჩევნები მივესალმები ამ დეკლარაციას რომელიც ფიქრობ რომ სწორი ტონის მომცემია საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენისთვის დარწმუნებული ვარ რომ 27 ოქტომბრის საქართველოში დაგეგმილი საპრეზიდენტო არჩევნები წარმატებით ჩაივლის ეს არჩევნები ნათლად წარმოაჩენს რომ დემოკრატიის შინაგულობის თვალსაზრისით ახალი ხელისუფლების პირობებში ჩვენი ქვეყანა წინ მიდის ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ევროკავშირის მონიტორების მისია, რომელიც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე ზრუნავს და საქართველოს მშვიდობიანი განვითარების საშუალებას აძლევს. ვინც არის ჩვენი პრეტენდენტი ამ არჩევნებში, ბატონი გიორგი მარგველაშვილი, მისი კერძო სურვილიც არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მას უფლება აქვს შეინარჩუნოს მინისტრის პოსტი არჩევნების დასრულებამდე და არჩევნების პროცესში შეინარჩუნოს, ის რამდენიმე დღეში აპირებს გადადგომას. კანონი არ მავალებს მე რომ დამტოვო თანამდებობა, მაგრამ მე დავტოვებ თანამდებობას იმდენად, რამდენადაც ჩვენ პოლიტიკურ გუნდს უნდა ახალი სტანდარტების შემოტანა და ახალი კულტურის შემოტანა ქართულ პოლიტიკაში. Და სწორედ 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ჯერჯერობით 7 კანდიდატია წარდგენილი. აქედან 6 საინიციატივო ჯგუფებმა წარადგინეს ლეიბორისტულმა პარტიამ კი შალვა ნათელაშვილი პრეზიდენტის პოსტისთვის იბრძოლებენ მიხეილ სალუაშვილი ტარიელ ხვედელიძე ნესტან კირთაძე გიორგი გახოკია მამუკა ჭოხონელიძე და ნიკოლოზ გორგიჯანიძე. Ბოლო პერიოდში საქართველოს მოქალაქეობა 10000-ზე მეტ პირს შეუწყდა უმეტეს შემთხვევაში მიზეზი უცხო ქვეყნის მოქალაქის სტატუსის მინიჭება. ამიტომ პრეზიდენტი საზღვარგარეთ მყოფებს ქართული პასპორტის აღდგენას თავაზობს. მათ პრეზიდენტის სახელზე შედგენილი განცხადებით იუსტიციის სამინისტროს ან ადგილობრივ საკონსულოებს უნდა მიმართონ. მოხდება თუ არა მათ რიცხვში პრემიერ-მინისტრიც, რომელიც ამ დრომდე მხოლოდ საფრანგეთის მოქალაქედ რჩება. აბა გაბედოს და არ დამიბრუნოს მოქალაქეობა.
Aba gabedos, aga ისეთა. Არჩევნებამდე ვერა, თუმცა წარმეული სტატუსის დაბრუნება პრეზიდენტმა პრემიერს არჩევნებში გამარჯვების შემდეგ პირადად შესთავაზა. თუმცა ამასთან ერთად ბიძინა ივანიშვილს ულტიმატუმით წაუყენა. საქართველოს მოქალაქეობის სანაცვლოდ უარი ეთქვა ფრანგულ პასპორტზე. პრემიერმა მაშინ ქვეყნის პირველი პირის შეთავაზება არ მიიღო. Შედეგად არჩევნებიდან 10 თვის შემდეგ მინისტრთა კაბინეტს კვლავ საფრანგეთის მოქალაქე პრემიერი მართავს. Საქართველოს მოქალაქის სტატუსის ჩამორთმევა ბიზნესმენის პირველ საჯარო წერილს მოჰყვა. Ორმაგი მოქალაქეობისა და კამაგი მოქალაქეობის ცხაობის საკითხი ქვეყანაში აქტუალური სწორედ ამის შემდეგ გახდა. Შედეგად პრემიერთან ერთად ქართული პასპორტი 10000-ზე მეტმა მოქალაქემ დათმო. Ucanasneli periodis ganmalobashi 10000-ze met sakartvelos mokhalakhes sheutqda sakartvelos mokhalakheobas khoa kveqnis mokhalakheobis miqebastan dakavshirebit. Jer statusi chamoartves, tumtsa akhla ormagi mokhalakheobis miqebis protsedurebi martivdeba. Prezidentis gadaqvetilebit sazghvargarit mtskhoreb sakartvelos mokhalakhebs gaukmebuli statusi survilis shemtkhovashi isev mienichebat. Აღნიშნულ პირებს შეუძლიათ მოქალაქეობის შეწყვეტის შემდეგ მოქალაქეობის მინიჭების შესახებ განცხადებით მიმართონ საქართველოს პრეზიდენტს. Ეს განცხადება მათ უნდა წარადგინონ იუსტიციის სამინისტროს შესაბამის ორგანოში, იუსტიციის სახლში, სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს შესაბამის ერთეულში ან საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობაში ან საკონსულო დაწესებულებაში. Inițiativa sa parlamento umravle soba dadebita dapaseps. Chiora Taktakishvilis tkmit es gadaqvetileba utskhoetis mokalake etnikur kartveleps bevr bariers moukhsnis. Ar ari supriani ertmanet chevadarot miliarderis bedi romelmats rusetis mokalakeobaze gatsvala sakartvelos mokalakeoba jer kidev 90-ian tslebshi sabchota gavshiri dashlis shemdgom kholo amis shemdgom mas dabadebis dgheze aschukes saprangetis mokalakeoba da is chevadarot im adamianebs romlebits ukiduresi gaqirobis gamo midian sazghvargaret da igheben ik sakartvelos mokalakeobas amis shedareba ari sheuzlebeli. Umravlesoba ki prezidentis akhal shetavazebas politikur ch'rilshi ganikhilas da am sakitxs bidzina Ivanishvilis ormag mokhalakheobas ukavshireps. Saertot prezidentis kmedebashi zneli ara imet ham tamimdevruli ipovo da zalyan tsudia rom atasobit turme chvens tanamokhalakhes sheuts'qda sakartvelos mokhalakheoba da es qolaperi ukavshirdeboda konkretul politikur sakitxs da am shemtkhovashi es dakavshirebuli iqo turme batoni bidzinas mimart sakartvelos mokhalakheobis chamortmevastan da analogiu rejimshi moaktsia fakturat atasobit chveni tanamemamule. Prezidentis inițiativa ukve amokmeda da qvelam surveli utsxo kveqnis mokhalakis statustan ertat kartuli pasportis miqebas dgheidan shezleps. Amisatvis mat registratsiis gavla justitsiis saministros webgverdze. Sva kveqnidanas sheezlebat. Randomime gza arsebobs zogadad imistvis rogor sheizleba rom adamiani romsats surs ormagi mokhalakheoba shemoitanos ganatskhadi. Verti mat sheuziat momarton სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურებში ან იუსტიციის სახლებში ასევე შეუძლიათ მათ გავიდნენ. გარდა ამისა, Skype-ით არის ძალიან კომფორტულად შესაძლებელი პასპორტ წერტილი გოჯიზე საზღვარგარეთიდან მათ შეუძლიათ განაცხადი გააკეთონ და ჩვენი ოპერატორი ასევე მათ აუხსნის თუ როგორ უნდა განახორციელონ ასე ვთქვათ მომართვა და ასევე House Goji-დან არის შესაძლებელი. Justiției saministroși შესაბამისი bazis șekmnis შემდეგ განცხადებები მოქალაქეობის აღდგენის მოთხოვნით პრეზიდენტს გადაეგზავნება. Თუმცა ამ დრომდე უცნობია მოხდება თუ არა ბაზაში პრემიერის განცხადება მოქალაქეობის დაბრუნების მოთხოვნით. Ხმაური იყო დღეს პარლამენტის განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის ხდომაზე საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ზაზა პაპუაშვილი ჩიორა თაქთაქიშვილს დაუპირისპირდა. Დეპუტატები უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს განიხილავდნენ, თუმცა დაპირისპირება დარბაზში ტექნიკურმა ხარვეზმა გამოიწვია. სიტუაციის განმუხტვის მიზნით პაპუაშვილი დარბაზიდან გაიყვანეს, მაგრამ სიტყვლერი დაპირისპირება ფოიეშიც გაგრძელდა. Შეიძლება, თუ შეიძლება, ისე რა ქვია, ხო. და ლაპარაკობ და ხო. არა, ჭუა ყველა ლაპარაკს, თქვენ თუ ჭუის წელსა სწავლას იმოშველ, აზრას დავყოთ. და თქვენ რატო ერევით ჩემზე? თქვენ რატო ერევით? ხო, ამიტომ მოვითხო. ამიტომ. მო თუ შეიძლება. რას რა იცით მე? რას იცით? საქმე არის ის, რომ თქვენ ერთი დაიგივე. მაშინ საქმე ეხება იმას, რომ ახალგაზრდები, რომლებიც მოითხოვდნენ
deocupacias თქვენ ჩააგდეთ ეს თქო მანქანებში გააქანეთ პოლიციაში და დააკისრეთ იგივე ჯარიმა რასაც აკი დააკისრეთ და თხოულობთ ოკუპანტებისათვის რომლებიც გადალახავენ საზღვარს აი ეს არის სიმართლე მასხარა დაუძახე შენ ოჯახის წევრებს გასაგებია ეხა შენობით გელაპარაკები შენ Tu șeleba. Mașa, mas dauție, bicio, da, curebi, gamoi, chike, șena. Mașa, da, utcari, șeni, odjahi se usmiți. Gaga, tchile. Coci, gaga, gore, bine, meșe, coci. Kaliha, prosta. Bicio, șe, dați că n-ar de, bicio, șe, dați că n-ar de, sa, da, hlave, bot, kvena. Nu, gaze, demagogii, ori formulile, bă, asta se hrese, ne-a chete, me hram, deci, metri, rabna, hilul, magalitul, da, inahot. Rasta, logo, da, logo, la goxac. Ძალიან არ მიდის ეს დებატები შესვლა, მაგრამ ესეთ რაღაც უტიფრობას, უზრდელობას და რაღაც ხეპრეობას ვერ ვიტან. ვერავისგან და ჩემთანაც ასეთი ვერ კანონები დააწესონ. ხეპრე და უზრდელი ხარ შენ. ჩერ შენ არ მიგულისხმი ხარ. და წყნარად იყავი და მე აგიხსნი, მე მაგამდე მე მოვალ. მაგამდე მოვალ. დაწყნარდი ბიჭო, დაწყნარდი რა, შე გოშია, დაწყნარდი. ქუჩის ბირჟაზე ხარ შენ. ქუჩის ბირჟაზე ხარ შენ. Საპარლამენტო ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა კიდევ ერთმა მაჟორიტარმა დეპუტატმა ანზორ ბოლქვაძემ დატოვა ამის შესახებ ინფორმაციას თავად უმცირესობის წევრები ავრცელებენ მისზად კი ხულოს მაჟორიტარზე განხორციელებულ ზეწოლას ასახელებენ ინფორმაციის გადასამოწმებლად ქრონიკამ ბოლქვაძესთან დაკავშირება ამ დრომდე ვერ მოახერხა ბატონმა აზორმა როგორც ჩანს ამ გზით ნაციონალური მოძრაობის დატოვებით მოძებნა თავის პირადი გამოსავალი, იმიტომ რომ აი ბოლო პერიოდამდე დღევანდელ დღემდე მასზე ხორციელდებოდა ზეწოლა, საქმე იმაში რომ მის ერთ-ერთ ბიზნეს მასთან დაკავშირებულ ერთ-ერთ ბიზნესთან რომელიც ადრე მისი ბიზნესი იყო, მუშაობენ დღეს მისი ნათესავები და მეგობრები და მას ეუბნებოდნენ რომ ან დაიჭერენ შვიდ კაცს მისი უახლოესი გარემოცვებიდან მეგობრებსთან ათესავებს ან მას უნდა გადაედგა ეს ნაბიჯი. ბოლო მომენტამდე ეს ცდილობდა ეს პრობლემა რაღაც ხანაერთ მოეგვარებინა, მაგრამ როგორც ჩანს საბოლოოდ ვერ გაუმკლავდა ამ პრობლემას. არანაირი ზეწოლით, არანაირი დაშინებით, არანაირი შანტაჟით არ ხდება. ეს არის ინდივიდუალური გადაწყვეტილებები, როგორც პარლამენტში, ისევე ნებისმიერ საკრებულოებში, ეს იქნება თბილისის თუ სხვა. თვითონ იღებენ ადამიანები თავისუფლად გადაწყვეტილებას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არავინ არ უნდა იყოს შეზღუდული. Პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით, დაგველოდეთ. Რეკლამის შემდეგ თქვენ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. Sportul ღონისძიება თურბოლა პოლიტიკური კონტექსტით მომავალ წელს სტარტს აიღებს რუსული ორგანიზაცია მებრძოლთა საძმოს მიერ ორგანიზებული ავტოგარბენი, რომელშიც მონაწილეობას ავღანეთის ომის ვეტერანები მიიღებენ. Როგორც ქრონიკამ გაარკვია, ავტორბოლის მარშრუტი საქართველოს ტერიტორიაზეც გადის. წინასწარი გეგმის მიხედვით კოლონა ქვეყანაში შემოსვლას აფხაზეთიდან აბირებს. კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ და სანქციები, რომელიც შესაძლოა ღონისძიების მონაწილეებს დაეკისროთ. მართა არდაშელია მუშაობდა თემაზე. Მებრძოლთა საძმოს ავტოკოლონები სხვადასხვა ქვეყნიდან მომავალი წლის მაისში დაიძრება. ცნობილია, რომ ავღანეთის ვეტერანთა რუკაზე საქართველოს მოხდა. ინფორმაციას ჩვენთან სატელეფონო საუბარში მებრძოლთა საძმოს წარმომადგენელი ადასტურებს. ოფიციალური ვებგვერდის ინფორმაციით საქართველოში გარბენა სტარტს აფხაზეთიდან იღებს. ორგანიზაციის წარმომადგენელი აცხადებს, რომ საძმოს რუკაზე ერთიანი საქართველო ფიგურირებს. ვეტერანთა მარშამდე 299 დღე დარჩა. ავტორბოლის საორგანიზაციო დეტალები კი ბოლომდე გარკვეული არ არის. არმენია, აზერბაიჯანი, თურქმენეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი, თურქმენეთი, ავღანეთი, ტაჯიკეთი, ყირგიზეთი, ყაზახეთი, ჩინეთი, მონღოლეთი, ვიეტნამი, ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, პორტუგალია, ესპანეთი, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, მოკლედ ევროპის ყველა ქვეყანა. თქვენ ალბათ საქართველოს გაინტერესებთ. საქართველოს მათ შორის. Вы собираетесь в Грузию через Абхазию? Тквен საქართველოსი ფსოუს გავრით აპირებთ შემოსვლას. Маршрути ჯერ არ არის დაზუსტებული, პროგრამაში საქართველოს წერია. ჩამონათვალში აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი არის შეტანილი? არა, არ არის.
Mebrzolta sad măsundobloba Sakartveloshi, arsebuli omis veteranta federatsia, gaertianebuli sabcho utskhadebs, masshi 95 organizatsia gatsevrianebuli. Mat shoris informirebebis tsarmomadgenlebi, romlebits 90-ian tslebshi svadasva konfliktebshi ibrzodnen. Qvela tsivilur formis, protestis formas gamoviqenebt imistvis rom ეს ეგრეთ წოდებული რაღაც ბაევოი ბრაცტოას მარში შევაჩეროთ და ჯერჯერობით ვერ გაგიმხელთ ამას. ეს არის ჩვენი მოქმედების საიდუმლო სტრატეგია. ჩემი ტერიტორიები აქვს ოკუპირებული დამპყრობელ ქვეყანას, აგრესორ ქვეყანას, ჩემ თვალში, ჩემს გუნებაში, ჩემს სისხლში დღესდღეობით რუსეთი აღიქმება როგორც ოკუპანტ ქვეყანა. მოლდოვეთის შემდეგ გამოივლის ეს მარშრუტი უკრაინაზე, შემოდის შავი ზღვის სანაპიროდან საქართველოში, შემდეგ ეს მარშრუტი გაივლის სომხეთზე და გაგრძელდება თურქეთში. მებრძოლთა საძმოში ნუგზარ კახნიაურის ორგანიზაცია 2012 წელს გაწევრიანდა. კანდიდატის სტატუსით ამოვლენას 12 წელი ელოდა. საქართველოს ავღანეთის ვეტერანთა კავშირში აცხადებენ, რომ ავტოგარბენაში მონაწილეობის შეთავაზება მოსკოვიდან ჯერ არ მიუღიათ. ჩვენ ამ ორგანიზაციის წევრი გავხდით როგორც ერთიანი საქართველო. თუ მივიღებთ შეთავაზებას, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ საკმაოდ აქტიურად განვიხილავთ. ჩვენთვის ძალიან პრესტიჟულია ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც საკმაოდ პრესტიჟული ორგანიზაციები იღებენ მოგახსენეთ ამ გარბენში მონაწილეობას, ისეთი როგორც არის მსოფლიო გაეროსთან არსებული მსოფლიო ვეტერანთა ფედერაცია, ამერიკის უმსხვილესი ვეტერანული ორგანიზაციები, კანადის, საფრანგეთის და ნატოს წევრი ქვეყნების ვეტერანული ორგანიზაციები. Მებრძოლთა საძმო 97 წელს შეიქმნა. ორგანიზაციის ხელმძღვანელი ცნობილი რუსი გენერალი ბორის გრომოვია, ავღანეთის ომის მონაწილე და მოსკოვის ოლქის გუბერნატორი 12 წლის განმავლობაში. გრომოვის მართველობისას კორუფციამ უპრეცედენტო მასშტაბებს მიაღწია. გუბერნატორი თანამდებობიდან პირადად ვლადიმერ პუტინმა გაანთავისუფლა. კომპენსაციის სახით გრომოვმა რუსეთის სათათბიროს დეპუტატის მანდატი მიიღო. ის მართველი პარტიის ედინა ერასიას წევრია. პოლიტიკურ გაერთიანებასთან მებრძოლთა საძმო თანამშრომლობს. პუტინის წინასაარჩევნო კამპანიაში საძმომ აქტიური მონაწილეობა მიიღო. მიშა დავაი დასვიდანია. ამ სახელწოდებით კიშინევში საქართველოს პრეზიდენტის საწინააღმდეგო აქცია გაიმართა. სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრებმა ევროპის სახალხო პარტიის სამიძე მოლდოვაში მიხეილ სააკაშვილის ჩასვლა გააპროტესტეს. პარალელურად კიდევ ერთი აქცია შედგა. სტუდენტები ვანო მერაბიშვილის გათავისუფლებას ითხოვდნენ და მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკას მხარდაჭერა გამოუცხადეს. ევროპის სახალხო პარტიის აღმოსავლეთ პარტნიორობის მესამე სამიტის დასრულების შემდეგ უკვე გაკეთდა განცხადებები და დეტალები სანდრო ჯუფალაკიანი ისაუბრებს. ამ წუთებში ევროპის სახალხო პარტიის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის ფარგლებში პრესკონფერენცია იწყება. ლიდერები გააკეთებენ განცხადებას დღევანდელი შეხვედრის შედეგებთან დაკავშირებით. შეჯამდება ის სამუშაო სესია, რომელიც დაახლოებით ერთი საათის წინ დაიწყო. დღევანდელ სამიტს ესწრებიან სომხეთისა და საქართველოს პრეზიდენტები, ასევე მოლდოვას პრემიერ-მინისტრი, აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრი ქვეყნების წარმომადგენლები. საუბარია ვილნიუსის სამიტის მომზადებაზე. Мы შეგახსენებთ, რომ ნოემბერში სწორედ ვილნიუსის სამიტზე საქართველო და მოლდოვა განიხილავენ აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში მიღწეულ პროგრესს და თბილის და კიშინევს იმედი აქვთ, რომ მოხდება ასოცირების შესახებ ხელშეკრულების პარაფირება. სამიტის დაწყებამდე კი მოლდოვას რესპუბლიკის სასახლესთან ორი აქცია გამართა. სოციალ-დემოკრატების ორგანიზებით მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ აქციის მონაწილეების განცხადებით სააკაშვილი მოქმედებდა წლების განმავლობაში ქართველი ხალხის წინააღმდეგ და მისი ჩასვლა მოლდოვაში დაუშვებელია. რაც შეეხება მეორე აქციას, სტუდენტები მიხეილ სააკაშვილის მხარდასაჭერად გამოვიდნენ და ვანო მერაბიშვილის გათავისუფლებას ითხოვდნენ. ჩვენთან კომენტარი მხოლოდ აქციის ერთმა მონაწილემ გააკეთა. ჩვენ სააკაშვილისა და საქართველოს მხარდასაჭერად მოვედით. საქართველო ევროინტეგრაციის გზაზეა. ვფიქრობ, რომ ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ ჩვენი ერთობლივი მიზნების მისაღწევად. Мы должны помочь друг другу, чтобы достичь этого. А кто вот так? Да вин არის ორგანიზატორი. ჩვენ თვითონ მოведით, ჩვენ ვართ ორგანიზატორები. Ицит картули. Цота ки, ინტერნეტიც ხომ არსებობს. Не можем принять такого. ჩვენ ასეთი ოდიოზური ფიგურების მიღება არ გვსურს. Ман თავის ქვეყანაში хаоსი მოაწყო. თავისი ხალხის ძინააღმდეგ მოქმედებს და ამ იდეების, ამერიკანიზმის, პრაქტიკულად ფაშიზმის იდეების გაზიარებას ცდილობს. ეს ანტისახალხო პოლიტიკაა. ქვენ ხედავთ, რომ პრესკონფერენცია უკვე იწყება. ამ წუთებში რა განცხადებებს გააკეთებენ ლიდერები? დეტალები ქრონიკაში 24 საათზე. მადლობა სანდრო ჯუფალაკიანი საუბრობდა ქრონიკის ეთერში.
Și ne-a găsit ministrii Suizdi, Austriei, Republica și Dastrule Bulie, Reglare Bașului, Austriei, Colega și Cehudam Hareb, Austriei, Sada Sagartol, Tauro Bepșori, Seuro Kaushi, Sada Sagartol, Sori Sunebar, Totum Schovre, Pirtari, Admisii, Sesahe Box, Smoace, Reskali. Oricum, și ne-a găsit ministrii Mașem, Gomitanam, Șomlobis, Perspective, Bitskani Hiles. Britanul Ponder Mitigis Auditorii Oretes Hratel Zizolator și Gardas Rulis Sergei Magnitsky Moscovis, dar i s-a samartlom Damne Shavetsno. Verdictis Tan Ahmad Magnitsky's Garda Gada Sahadebistus Tavis Arideba și Damne Shavetsnes, Pondis Britaneli Hemdruneli William Rauderitz. Magnitsky's Krivis Advocatma Magnitsky's Sikturis Shemdek Sakmis Gada Hedwa, anunțat în arm de Gokmedeba Chiapasa. Განსაცდელი ცარიელის კამიდა სიკვდილის შემდეგ გამოტანილი განაჩენი. Თვერის სასამართლომ იურისტი სერგეი მაგნიცკი გადასახადებისთვის თავის არიდებაში დამნაშავედ გამოაცხადა. Ვერდიქტი კომპანია Hermitage Capital-ის აუდიტორს იმავე ბრალდებით გამოუტანეს, რაშიც გარდაცვლილი რუს მაღალჩინოსნებს ამხელდა. Sergei Magnitsky მიმართ საქმე მისი გარდაცვალების გამო შეწყდა, თუმცა რუსულმა მართლმსაჯულებამ ანალოგიური ბრალდებით ასევე დაუსრულებლად გამოუტანა ვერდიქტი კომპანია Hermitage Capital-ის ხელმძღვანელს უილიამ ბროუდერს. Მას 9 წლით პატიმრობა მიუსაჯეს. Სასამართლომ უილიამ ბროუდერი ორი დანაშაულისთვის დამნაშავეცნო და 6 წლით თავისუფლების აღკვეთა და 42 წლით რუსეთის ტერიტორიაზე სამეწარმეო საქმიანობა აუკრძალა. საქმის ერთობლიობიდან გამომდინარე სასამართლომ გადაწყვიტა საბოლოო სასჯელი 9 წლით პატიმრობით განისაზღვრა. Სასამართლოს არ დასწრები არც უილიამ ბროუდერი. Მას რუსეთის ტერიტორიაზე შესვლა ეკრძალება, თუმცა პირველი კომენტარი განაჩენზე მან დიდი ბრიტანეთიდან Sky News-ის საშუალებით უკვე გააკეთა. ბროუდერმა სასამართლო გადაწყვეტილებას რუსეთის თანამედროვე ისტორიაში სამარცხვინო ლაქა უწოდა. განაჩენს არ ვეთანხმებით, ჩვენ გასაჩივრებისთვის 10 დღე გვაქვს და ახლა სწორედ ამისთვის ვემზადებით. Rusul მართლმსაჯულებას დღეს დასავლეთი უკვე გამოეხმაურა. Ვერდიქტს უსამართლო უწოდა გერმანიის იუსტიციის მინისტრმა Financial Times-ის ფურცლებზე. Მისი თქმით, გარდაცვლილი მაგნიცკის დამნაშავე ცნობა რუსეთის სოვიეტიზაციის კიდევ ერთი დადასტურებაა. Компания Hermitage Capital-ის პოზიცია კი Guardian-მა გამოაქვეყნა. Იქ მიიჩნევენ, რომ სასამართლო ფარსი ადასტურებს, რომ პუტინი მზადაა გაწიროს თავისი საერთაშორისო რეპუტაცია იმ კორუმპირებული მაღალჩინოსნების დასაცავად, რომლებმაც უდანაშაულო ადვოკატი მოკლეს და რუსეთის სახელმწიფოს 230 მილიონი დოლარი მოპარეს. Rusii მაღალჩინოსნებისთვის საბიუჯეტო ფულის მითვისებაში და კორუფციაში წაღანებული ბრალდება სერგეი მაგნიცკის სიცოცხლის ფასად დაუჯდა. მამხილებელი ბრალდებისთვის ის წინასწარი დაკავების საკანში მოათავსეს, სადაც ადამიანის უფლებათა დამცველების მტკიცებით ნაცემი მაგნიცკი 2009 წლის ნოემბერში გარდაიცვალა. გამოშვებაში ახლა ამინდის პროგნოზის დროა. Შობის ბოლოს კულტურის ახლები და სალომე კასრაძე, სალომე საღამოშვიდობისა. Საღამოშვიდობისა. კომპოზიტორი ნოდარ ნიკოლაიშვილი უკრაინულ არხს საავტორო უფლებების დარღვევაზე ედავება. გასულ სეზონზე მუსიკალურ კონკურსში 10+10 ქართველი კონკურსანტის ოთო ნემსაძისა და მისი უკრაინელი პარტნიორისთვის ცნობილი ქართული ჰიტი ვერაგისრულეს საკონკურსო კომპოზიტორის ნებართვის გარეშე შეირჩა. საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციაში აცხადებენ, რომ საერთაშორისო კანონმდებლობის მიხედვით უკრაინულმა მხარემ ნიკოლაიშვილის მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილოს. სალომე შანშიშვილი მოგი Vera
Nodar Nicolaishvili's tsnobili veragis role Ukrainis sazogadoebrivma mauzqebelma sakonkurso simgherat saavtoro uplebebis datsvis da kompozitoris nebartvis gareshe gamoiqena. Saavtoro uplebebis dargvebis fakti musikalur proektshi 10+10 gamovlinda. Tsnobili momgherlebis musikaluri duetebis konkursi orive kveqnis sazogadoebrivi mauzqeblis etershi gadioda. Svadasva turebs shoris ert-erti kartuli hitia, romelshets kartvelma Oto Nemsadzem da ukrainelma Marietam Lela Tsurtsomias da Zura Doidjashvilis shesrulebit ქართველი მსმენელისთვის კარგად ნაცნობი სიმღერა წარმოადგენს. Საკუთარი სიმღერის უცხოურ არხზე მოსმენა სიურპრიზი აღმოჩნდა კომპოზიტორისთვის. გუდატკერი დავჭი, რომ ეკითხე ხო ამბავშო, შეიძლება? ბატონო და რან ზიანო და რას გათხება უნდა შეიძლება. Ара, როდესაც მიდიხარ იქ არანჟეოს კას უკვეთავი ვოკალზე, ყველაფერი და იგნორებას იგეთებენ უკვე შეურაცხყოფილი ვარ. აი მასია საქმე და იმიტომ მე ვაკითხე ხო საავტორ უფლებებს და მე არ ვიცი ახლა ოთო ნემსაძესთან და მქონდეს საქმე ტელევიზიასთან ვინ გადასა ეს მე არ ვიცი ეს უკვე ამათი გასარკვევია. საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციაში განმარტავენ, მიუხედავად იმისა, რომ მუსიკალური კონკურსი 10+10 ქართულ-უკრაინული ერთობლივი პროექტია, თითოეული არხი ვალდებულია ეთერში გასული ნებისმიერი პროდუქტის ავტორის უფლება დაიცვას. ჩვენი ავტორის პრეტენზიის შესახებ შევატყობინეთ უკრაინის პარტნიორ ორგანიზაციას, რომელიც თავის მხრივ დაუკავშირდა უკრაინის ტელევიზიას და დაიწყო იქ პროცედურები იმისა, რომ მოხდეს კანონის დაცვა და უკრაინის ტელევიზიამ გადაიხადოს დადგენილი ჰონორარი, რაც არის უკრაინის კანონმდებლობით დადგენილი, რომ შემდგომში ეს ჰონორარი ბუნებრივია ჩვენ გადავცეთ, გაუნაწილოთ ჩვენს წევრ ავტორს ნიკოლაიშვილს. თუნოდარ ნიკოლაიშვილის მოთხოვნას უკრაინული საზოგადოებრივი არხი არ დააკმაყოფილებს, მაშინ უკრაინის საავტორო უფლებების დაცვის ორგანიზაცია დავას სასამართლოში გააგრძელებს. პრემიერა საქართველოს კინოთეატრებში წყნარი ოკეანის ტიტანები, ეს არის გილიერმო დელ ტოროს სათავგადასავლო ფილმი, რომელსაც მაყურებელი დღეიდან რუსთაველსა და ამირანში იხილავს. მონსტრების წინააღმდეგ შექმნილი რობოტები, რომელთაც მსოფლიო აპოკალიფსისგან უნდა იხსნან. ნახეთ ანი დურგლიშვილის სიუჟეტი. წყნარი ოკეანის ტიტანები, ეს არის ფილმი ზღვის მონსტრებისა და სპეციალურად მათთან საბრძოლველად შექმნილ რობოტებზე. მას შემდეგ, რაც ზღვის სიღრმეებიდან მონსტრების, ანუ კაიცუს ლეგიონი ამოვიდა დედამიწის რესურსებთან ერთად მილიონობით სიცოცხლე განადგურდა. იმისათვის, რომ მსოფლიო აპოკალიფსისაგან ეხსნათ, მოსახლეობამ უცნაურ მხეცებს უზარმაზარი რობოტები, ჯეგერამები დაუპირისპირა. ჩვენ ვეცადეთ, რომ ორი პილოტის ერთიანობა გვეჩვენებინა, რომლებიც ერთმანეთს ინფორმაციასა და ბრძოლის ინსტინქტებს უზიარებენ. ხანდახან ისინი ბრძოლის დროს ჩუმდებიან, რომ მოწინააღმდეგემ არასასურველი აზრების ცდომა ვერ შეძლოს. დევის ბიჩემის სცენარის მიხედვით მძაფრ სიუჟეტიანი სათავგადასავლო ფილმი რეჟისორმა გილერმო დელ ტორომ გადაიღო. ფილმზე მუშაობა ტორონტოში, ონტარიოსა და კანადაში მიმდინარეობდა. მსახიობებმა წყნარი ოკეანის ტიტანებში მონაწილეობისათვის სპეციალური ფიზიკური მომზადება გაიტანეს. ძალიან ორიგინალური და განსხვავებული იდეა ამ ფილმში ის, რომ ორი პილოტი და კომპიუტერი ერთობლივად მოქმედებენ, როდესაც ამ ბრძოლაში ხარ ჩართული დაუჯერებლად მჭიდრო კავშირს. ნებისმიერი მოგონება კარგიც და ცუდიც ერთმთლიანობად იქცევა. ორივე პილოტს მჭიდრო კავშირი აქვს ერთმანეთთან. ფილმის, რომლის ბიუჯეტი 180 მილიონ დოლარს შეადგენს, პრემიერა დღეს რუსთაველსა და ამირანში შედგება. ასეთი იყო კულტურის სიახლეები, ჩვენ ხვალ შევხვდებით. დიდი მადლობა, ეს სალომე გასრაძე იყო. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ღამის 12 საათზე დაბრუნდება, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. ნახვამდის.